ისე სადაა შენი ვესპა? არა, რეალურად ვესპა მეც არ მყავს, მაგრამ ეგ კარგი ნიშანია იდეაში. ხო, რას ვამბობდი? რას ვამბობდი? ვესპა თუ არ ყავს იდეალური დრო არის იმისთვის, რომ არ ყავდეს. იმიტომ რომ პისტოლ მოტოს უკვე შეკვეთილი აქვს და ჩამოყავს ინდური ვესპები. იტალიურთან შედარებით უფრო ბიუჯეტური ვარიანტია და საკმაოდ დიდი სხვაობაა თანხაში. არის ორი მოდელი, ორივე 150-იანია, უბრალოდ ერთი არის ინჟექტორზე, მეორე არის კარბურატორზე. ეს ორი ერთმანეთისგან განსხვავებით როგორ მუშაობს არ ვიცი, მაგრამ ინჟექტორიანი უფრო ძვირია, კარბურატორი უფრო ბიუჯეტურია. მაგალითად, კარბურატორის ფასი იქნება 4900 ლარი, თუმცა რადგან ჯერ არ ჩამოსულა, პრეორდერებზე იქნება 200 ლარით ნაკლები, ანუ 4700 ლარი და კიდევ უფრო მაგარი. პრომოკოდი მატაკეს. არა, არაფერი არ მატაკეს, ერთი წუთი პრომოკოდი მომანიჭეს. რა თქმა უნდა, ჩემი სიყვარულის ვაიმეს სახელით თუ მოხვალთ, კიდე 200 ლარს დაგიკლებენ ზევიდან. ანუ 150 კუბიანი ინდური ვესპა შეგიძლიათ იყიდოთ 4000 რამდენი გამოვიდა? 4500 ლარად პრეორდერზე. ასევე ცოტა უფრო კიდე უფრო ეს რა ქართული იყო? ასევე ცოტა კიდე უფრო ბიუჯეტური ვარიანტი აპრილია სკუტერი ჩამოყავთ, ესეც 150-იანი, რომლის ფასი პრეორდერზე და პრომოკოდი ვაიმეს გამოყენებით იქნება 4300 ლარი. ხო და მოკლედ მოდიხართ პისტონ მოტოში, ეუბნებით რომ ვაიმემ გამომაგზავნა და პრეორდერზე მინდა სკუტერი ვიყიდო. ხო და კაი შაშხანა 400 ლარიან ფასდაკლებას გაგიკეთებენ. სკუტერები დაახლოებით 20 იანვარს ჩამოდის და მაგამდე შეგიძლიათ რომ პრეორდერები მოასწროთ და ბევრად უფრო ბიუჯეტურად შეიძინოთ. ხო და რა ვიცი, ასე იაფად არასდროს არ ყოფილა ინდური ვესპები და მადლობა ვუთხრათ ვაიმეს რომ ესეთი კარგი ფასდაკლება გაგვიკეთა. კარგად ბრძანდებოდეთ.